კორონავირუსის შესაძლო გავრცელების პრევენციის მიზნით ჩინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის ერთიანი მომსახურების თბილისისა და რეგიონალურ ცენტრებში სადეზინფექციო სამუშაოები ჩატარდა. სპეციალური ხსნარით დამუშავდა მოქალაქეთა მომსახურების სივრცეები, თანამშრომელთა ოთახები და ავეჯი. შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის დეპარტამენტი სრულად ითვალისწინებს საქართველოს მთავრობის უწყებათაშორისი საკოორდინაციო საბჭოს მიერ დაწესებულ რეგულაციებს, მოქალაქეებს მიუმართავთ თხოვნით სერვისის მისაღებად ცენტრებში გამოცხადდნენ პირბადით.